Mo che sa me ci va comprare me va la Maria Ambarovi. Da c'è un scuola di tali sotto ne mai sura te. Ok, salve bit. Rogos kwa na Mario. Me vart mai sura ze khlo chen tsamogidgen Minecraft-chi. Ulamaz sakhs. Mine tavidan ushe gakhsenot rom tu mogetsonet es sakhs Oi. gamoitseret. Da laikodet kveni azri da tot komentarebshi. Chota baqavs ara? Ki. Va Ase. sakhuras gadavaparebt, shemdeg Oi. გადავინაცვლოთ დაბლა, Დაბლა. ანუ პირველ სართულზე და დაგათვალიერებინებთ დაბლა პირველ სართულს. ეს არის აივანი. აი რამ ჩემი გაკეთებული აივანი, ნახეთ. აი ახაც ის სახლი გვაქვს პატარა საყვარელი. ეხლა უნდა მივაშენოთ, მე მგონი, უნდა მივაშენოთ კიდევ ერთი პატარა ყუდრო ოთახი. აი, ხოლასია. კი ბატონო. თუმცა ჩვენ გავიკეთ ლამაზია თუ არა, მე დაწერეთ კომენტარებში, მოგეწონა თუ არა ეს სახლი. და ეს ვიდეო. მოდი ახლა აქ დავდგათ რაღაცები სილამაზისთვის. მოდი დავდგათ ეს შუქი. სინაცლე უფრო სწორად. ასე ცოტა გაიბაგა აი ეს ასად დაიდგა. მოდი აქაც მოხდება აი ასე. კი. იყოს მეტი აღარ გვინდა მე მგონი. აი ასე. სო. ნახეთ რა ლამაზი გამოვიდა. მოდი ახლა დავაკეთე. საწოლი დავდგათ. აქ აი სინათლეში, კი ბატონო. ნახეთ. აი ის მოიც ის ხوارდავდგეთ რა ქვია რა. რაღაც უძლები და რაღაცები, სკევი და რაღაცები, ეგეთ რაღაცები დავდგეთ. კი, ახლა დავდგავ. ეგენი, აი წიგნების თარო. ასე. ახლა დავდგა სკივრი. აი ესეთი ორი სკივრი. საჭმნის და სხვა რაღაცების. და მოდი აი მანდაც დავდგათ სკივრი. ან ესეთ თარო წიგნების იგიც საწოლის მხარეს მე მგონი სილამაზისთვის მოუხდება. სხვა დამეთახის თარო. აი წიგნების თარო აქვს. ბატონო. აი ასე. ნახე ინფორმაცია. მოდი აქ დავდგათ აი ესეთი. აი ასეთი. კი ბატონო. მოდი ხლა ავიდეთ მე გადავინაცვლოთ მეორე სართულზე. მეორეზე. და გავაკეთოთ აქაც ოთახები. აბა აქ რაღა აქ ოხნა გავაკეთოთ მე მგონი. ოხნა კი მართალი ხარ ეს დავშალოთ. ამა გავაკეთოთ კანი. აი ასე. აი ტელევიზორს აყურებელიც ხო გვინდა. კი მან მაგასაც გავაკეთებთ აი ასეთი. აქ გავაკეთოთ ტელევიზორი. ახლა ვე დაგიბრუნდი. კი ახლა მოვა ცოტა მაის სურათზეც. მანამდე შემდარჩი. კი. მეკობრი მოგინდა შეგახსენოთ რომ ცოტრე მაისურაძე მიდის საზღვარ გარეთ და მე გადავიღებ ხოლმე. კარგით? და შემდეგში შეიძლება გადავიღო Roblox-იც და სხვა რაღაცებიც. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეოები, დაწერეთ კომენტარებში, გადავიღო თუ არა Roblox-ის ვიდეოები. კარგით? აი ასეთ დივანი და ტელევიზორი გავაგვირდა. ახლა მოდი სურათი არა მე ეგეთი დავგავთ. კი. ტელევიზორზე რო შეთავაზე. აქ გავაკეთოთ კუხნა. პატარა კუხნა. საყვარელი. აი, აქ ეს და აქ ეს. ახლა ჩვენ გავავიღე. დიდი ხანია თამაშობ და უკვე ზეპიათით ირას ადუნდა და რა რა გონა გავაკეთე. აი აი კუფრ დადგი აი მადგილში. აი კი მაგა. აი მადგილში პატარა კუხნა საწოლთან ერთად. აი. აი მან. აი აქ. აი აქ. აი ასე და აი ასე. ეხლა მაგალა გადავინაცვლოთ. აი ასე და აი ასე. ასე. ახლა გავაკეთოთ სკამი. ერთი სკამი გვინდა მეტი არა. ერთი სკამი და მაგიდა რა თქმა უნდა. აი ერთი სკამი სხვა არავინ დაჭდება. და ორი ორიც უფრო მოიცა უფრო იქიდან ეს წაშალე ეს მე ეს წავშალოთ იქიდან დავდოთ ორი სკივთან დავდოთ ორი სკემი ეგეთ ეგრე და ეს ეს აღარ გვინდა მეტი ისიც არც მაგი მაგი და არ გვინდა მაგი და როგორ აგვიდა მას მე და მოთხო
აი ასეთი პატარა მაგი და საყვარელი გამოგვიდა. დავიწყებ ისე მეორე სართულზე. ნახეთ რა ლამაზი კუხნა და ოთახი გვაქვს. დავინაცვლოთ მეორე სართულზე. გადავინაცვლოთ. ასე ახლა გავაკეთოთ ასეთი ლამაზი. პატარა აუზიც ხوار გავაკეთოთ. კი, გავაკეთებთ. მოდი აუზი მე გამაკეთებინე. გასწორე. ჩემი მეგობარ თოთეს ისე უყარს მინიკრაფტი, რომ ვეღარით მის უკვე რა გააკეთოს, ნელა ფიქრობს. კი ბატონო, მაინკრაფტი ჩემი ცხოვრების ნაწილია. აი ასეთი მოუხდება. აა შემოსასვლელი. ისე ბუხარი ხوار გამოგჭე ჩვენ. კი, მოდი მაღლა გავაკეთოთ ბუხარი. სათოზე კი ბატონო. არა შემოვიდეს, გზავნილა შემოვიდეს. აი გავაკეთოთ. ესეთი, მე ვიცი ახლა მაგარი ბუხარი გავაკეთებ. ეს იმ ქვის ავიღოთ. ამის კარგი. მაშინ ესენი გავტეხოთ. გავტიხროთ. თუ რა ვი როგორ ცოტნე ძახის. ესე. ვაი, ესეთ გავტეხოთ ასე. ასე. ის ყუთებას ვახცევ რომ არ წაიდო სახცეცხლი, რომ ნახეთ გავტეხე მთელი ის. ნახევარი, კი ბატონო. ვაი, უბრალოდ კუთხედით რა ჯობია? უი, აქ რომ ე აყოფი იყოს ეგრე იყოს. აი ეს ეს ოთხკუთხედით გავაკეთოთ, მანდ ჩავამატე. აი ეს ტელევიზორი რომ იშლის. არა, იყოს ეგ ტელევიზორი. მოდი ახეთ გავაკეთოთ. არა, არა, არა. ახეთ ჯობია ის. ცოტა რომ მიიწიოს ტელევიზორი. ცოტა მე შემოსასვლელი. აა. მოიცა იყოს ესე იყოს. იყოს ჩამოწიე პატარა გვინდა დიდი არ გვინდა საერთოდ უბრალოდ სილამაზისთვის დაიქცა ეს რომ გიშლის იყოს ეგ იყოს ცოტა წაეკიდება არ წაეკიდება რა მაშინ ასე იყოს კინები დადგა წინ ცოტა გამოწიე ეგრე დიდოთ ეგრე ახლა დადგა წკინა ცოტა წვრი ბუხარი გამოგვიდა არა უშო და სასოცი აკაც მოიცა წკინა ეგრე წკინა იყოს ახსო ხა აი ასე რკინა იღეს რკინა იღეს უი ჩაქრო ა დაგვიდო უი მოი მე წაგვიკიდე არა უშავს ამას ახლა ვიფედავთ ასე ვულკანი გაგვიკიდე აბა არა უშავ всё გეუბნებ რკინა და გემატონეთ აი ასე ჩოქრეს ფენჩესკი აი ასე ირკინა კიდე დავუმატოთ აბა სად აი მადგილში მერკარები რო აღარ იქნება შესაძლებელი აი როგორ არის გაიღება მეცო ამ მაშინ ასე გავაკეთოთ ასე აი შევეთ აუ და გდავთქვა რა პატარა სკამი რა დავიჯდეთ ხოლმე არ გინდა რა სკამი არ გინდა კარგი აი ხეთ ასეთი ტელევიზორი აქვს საკო დღეს ასოცირებს იყოთ მოგეწონათ აქ და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ ახლა. ნახვამდის. მქონი აზრი დატოვეთ კომენტარებში. ნახვამდის.